თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Ხეს ოთხშაბათია პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი. ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი ვარ. სამტვარო მომსახურება კიდევ 6 მუნიციპალიტეტში გახდა ხელმისაწვდომი კანონის თანახმად მაღალმთიან დასახლებებსა და მუნიციპალიტეტებში ნოტარიუსები 3 წლის ვადით სავალდებულო წესით ინიშნებიან. გადაცემა კანონის სტუმარი ნოტარიუსი დავით იმნაძე არის. დარეკე ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-98, 2-92-11-99 ან მოგწერეთ შეკითხვა Facebook-ის გვერდზე კანონი რადიო იმედი. ჩვენი სტუმარი ბატონი დავითი შეეცდება რომ ის რაც ნოტარიუსის კომპეტენციაში და იურისტის კომპეტენციაში რჩება, ჯდება ამაზე ამომწურავი პასუხი გაგცეთ. მოგესალმებით ბატონ დავით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. Მოგესალმებით. Და პასუხობ ჩვენ შეკითხვებს. საკმაოდ პრობლემატური თემა იყო, განხილვის თემა იყო ეს რამდენიმე ხნის განმავლობაში. მას შემდეგ რაც გადაწყდა რომ იმ ტერიტორიულ ორგანოებში სადაც არ იყო ნოტარიუსი, არ იყო ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის დაინიშნებოდნენ ადამიანები, რომლებიც შეასრულებდნენ ამ ფუნქციას. ხმაური იყო, განხილვები მიმდინარეობდა, საუბარი იყო ეს კარგია, ცუდია, 50-50-ზე იყო, როგორც 50% ამბობდა რომ კარგი იყო, 50% ამბობდა რომ ცუდი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. გავიდა რაღაც პერიოდი. დღეს რა შეგიძლია თქვა? პროექტი ამართლებს, პროექტი კარგია. რაიმე ხარვეზები ხო არ არის გამოკვეთილი და უშუალოდ რა პრობლემა, რომელიც აი პროექტის მიმდინარეობის პროცესში შეიძლება რომ თქვა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები რადიომსმენელებს. რაც შეეხება უშუალოდ განხორციელებულ ცვლილებას, როგორც მოგეხსენებათ 2016 წლის 22 იანვარს იუსტიციის მინისტრმა 6 ახალი ნოტარიუსი დანიშნა, სწორედ იმ 6 მუნიციპალიტეტში, სადაც სანოტარო მომსახურების სერვისი არ იყო ხელმისაწვდომი. თავდაპირველად მოგახსენებ თვითონ კონკრეტულად რომელ მუნიციპალიტეტებში განხორციელდა ახალი ნოტარიუსების დანიშნა. ესენი არის: სართიჭალაში ქეთევან ქურასპედიანი, ამბროლაურში ლანა მაჭავარიანი, ქედაში ქეთევან ტყეშელაშვილი, წყალტუბოში ქრისტინე მერკვილაძე, ქარელში ლანა ხანიშვილი და ლენტეხში ალექსანდრე ჩალაური. ერთგვარად ბალანსი გენდერული აქაც დარღვეულია, მოგახსენებ ვინაიდან ერთი მამაკაცი არის მხოლოდ აქ დანიშნული. რეალურად ეს 6 მუნიციპალიტეტი შეიძლება ითქვას მოწყვეტილი იყო საერთო სანოტარო სერვისებს, რაც აღნიშნული ცვლილების და უკვე განხორციელებული დანიშნების შედეგად რა თქმა უნდა აღმოფხვრილი იქნება მომავალში. აქვე მოგახსენებთ რომ სართიჭალას 2016 წლამდე არ ყავდა საერთოდ ნოტარიუსი, რაც შეეხება კიდევ ორ მუნიციპალიტეტს ზემოთ ჩამოთვლითაგან, ამბროლაურში და ქედაში იყო სანოტარო სერვისები მომსახურება როგორც ასეთი, თუმცა დაახლოებით 3 წლის წინ პერიოდში ქაურმა ნოტარიუსებმა მიატოვეს ეს ტერიტორია და თბილისში დამკვიდრდნენ უკვე. ეს ადამიანები უკვე ფუნქცია ასრულებენ იმ ფუნქციას, რაც აქვთ დაკისრებული, თუ როდიდან იწყება მათი მუშაობა? დანიშნა მათი განხორციელდა უშუალოდ ფაქტობრივად საქმიანობას ისინი უახლოეს პერიოდში შეუდგებიან. ეხლა მიმდინარეობს სწორედ იმ საკითხების დაზუსტება, რაც ეხება თუნდაც იგივე ტექნიკურ და მატერიალურ დახმარებას, რაც ნოტარიუსთა პალატამ უნდა გასცეს აღნიშნული ახალდანიშნული ნოტარიუსების მიმართ. ეს ყველა დეტალი რა თქმა უნდა დაკონკრეტებული და დაზუსტებული იქნება და დაახლოებით მარტის პერიოდში უკვე თითოეული მათგანი თავიანთ სანოტარო საქმიანობას შეუდგება და უშუალოდ განახორციელებს სანოტარო მოქმედებებს. ასევე დავძენ რომ თითოეული მათგანი დანიშნული იქნება 3 წლის ვადით კანონის შედეგად, კანონში შეტანილი ცვლილების შედეგად. თითოეული მათგანი 3 წლის პერიოდში ვალდებულია რომ სანოტარო მოქმედება შეასრულოს უშუალოდ დანიშნულ ადგილას. 3 წლის გასვლის შემდეგ ისინი უფლებამოსილნი არიან გააგრძელონ აღნიშნულ ტერიტორიაზე საქმიანობა ან უკვე თავიანთი შეხედულებისამებრ შეიცვალონ ადგილმდებარეობა. იმ შემთხვევაში თუ ნოტარიუსმა გადაწყვიტა რომ არ სურს 3 წლის ვადით იმუშაოს, მას ნოტარიუსის დაუშვათ პროფესია ერთმევა თუ რა მოხდება? აი მაგალითად ვარ ნოტარიუსი, დავთანხმდი ამ პირობებს, თუმცა აღარ მინდა ხოლ ერთი წლის მერე აღმოვაჩინე რომ ჩემთვის არის შეუძლებელი იქ მუშაობა. ეს დანაწესი როგორც მოგეხსენებათ კანონში პირდაპირ არის ჩაწერილი. შესაბამისად ეს არის იმპერატიული მოთხოვნა და ამ მოთხოვნის დარღვევა რა თქმა უნდა უკვე აღარ იძლევა საშუალებას რომ სანოტარო საქმიანობა გააგრძელოს ამ პრინციპით დანიშნულმა ნოტარიუსმა. შესაბამისად ეს 3 წლიანი პერიოდი არის ერთგვარად რო ვთქვათ აუცილებელი პერიოდი, რაც შემდგომში უკვე მისი ტერიტორიული პრინციპის არჩევის პრინციპის გადაწყვეტილების საშუალება იქნება.
გამოცდილებაზე მინდა კითხოთ, გამ რამდენად გამოცდილი კადრებია შერჩეული. Ანუ საუბარია უკვე დიდი ხნის მუშაობის გამოცდილება რო აქვს თავშოთ პროფესიონალს, რომელიც მუშაობდა თბილისის ცენტრალურ უბნებში, იქნება დედაქალაქში, იქნება დიდ ქალაქებში, იქნება, რომელსაც აქვს გამოცდილება, რომელმაც იცის ყველა ნიუანსი ნოტარიუსის საქმიანობის შესახებ, თუ ეს არის ახლად დამთავრებული რამდენიმე თვის წინ დაასრულეს, ერთი წლის წინ დაასრულეს სწავლა და ამის შემდეგ უკვე ეს მათი პირველი სამსახური. Ან პროფესიონალიზმი რამდენად აკმაყოფილებენ სტანდარტებს? დიფერენცირება აქვს, ვიღაცას თქვათ მეტი აქვს პროფესიონალიზმი, ვიღაცას ნაკლები, რა თქმა უნდა, ასეთი ფორმით გამოყოფა არ ხდება. თუმცა გამოცდილებას მოაქვს გარკვეულწილად. კი ბატონო, თუმცა რეალურად ნოტარიუსად დანიშნვამდე თითოეული კანდიდატი გადის გარკვეულ მოსამზადებელ ეტაპს, მათ შორის არის თუნდაც იგივე სტაჟირების პერიოდი, სტაჟირებამდე კიდევ საკვალიფიკაციო გამოცდები, რომელიც ეხება უნარჩვევებს და ასევე პროფესიული კუთხით ბარდება. ეს არის საკმაოდ შეიძლება ითქვას გრძელი გზა და რთული გზა იმისათვის, რომ გახდე ნოტარიუსი. რაც შეეხება პრაქტიკას, უშუალოდ სადაც დაიწყებს ნოტარიუსი საქმიანობას, იქიდან გამომდინარე ხდება პრაქტიკის დაგროვებაც, თუმცა სტაჟირების გარკვეულ პერიოდს თითოეული კანდიდატი გადის სანოტარო ბიუროში. ვისარგებლებ აქვე შემთხვევით და ერთ-ერთი სწორედ ახალდანიშნული ნოტარიუსი, რომელიც ლენტეხში არის გამწესებული, ალექსანდრე ჩალოული, სწორედ ჩემ სანოტარო ბიუროში გადიოდა სტაჟირებას გარკვეული პერიოდის განმავლობაში. რა, ანუ რა შეგიძლიათ თქვათ, რადგან თქვენი სტუდენტი იყო, შეასრულებს ლენტეხელების ყველა მოთხოვნას, როგორც კარგი ნოტარიუსი, გაითქვას სახელს? მას მე მხოლოდ დადებითად დავახასიათებ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორც ჩემთან სტაჟირების პერიოდში, ასევე სტუდენტობის პერიოდში, შეიძლება ითქვას, ის ჩემი ყოფილი სტუდენტი არის და რეალურად ყოველთვის ერთ-ერთი წარმოსადგენი და წარმოსაჩენ პიროვნებას წარმოადგენს ნამდვილად. ბატონო დავით, დასაწყისში, როდესაც ამ პროექტის განხორციელებაზე მიმდინარეობდა და ცვლილებებზე მიმდინარეობდა საუბარი, ამბობდნენ, რომ აიძულებენ ნოტარიუსებს, რომ წავიდნენ. გარკვეულწილად ალბათ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს კარგია, რომ დამწყებ სამსახური საქართველოში ყველგან პრობლემაა პრინციპში, რომ დაიწყოს დამოუკიდებელი ნოტარიული საქმიანობა, ალბათ ესაც პრობლემებთან არის დაკავშირებული და უნდა იყოს უკვე ნოტარიუსი, რომელსაც ცნობ ძალიან ბევრი ადამიანი აქვს ნდობის მაღალი ხარისხი, რომ მიმართო და მიხვდე. არაერთი შეცდომა გვინახავს ნოტარიუს მხრიდანაც დაშვებული, ადამიანის მხრიდანაც დაშვებული, რომელმაც არ წაიკითხა ის დოკუმენტი და ასე შემდეგ. ამ დამწყები ადამიანებისთვის, რომლებსაც სურთ რომ იყვნენ ნოტარიუსები, კარგია ეს თქვენ დღეს თქვენ რა შეგიძლიათ ცალსახად თქვათ, ეს კარგი გადაწყვეტილებაა მათი დასაქმების თვალსაზრისით, თუ აქვს ამ კანონს და ამ ცვლილებებს რაიმე ხარვეზი? შეიძლება გამეორება გამომიდეს პრაქტიკულად, აქ გამოცდილება, როგორც ასეთ გადამწყვეტი შეიძლება იყოს, პრაქტიკულ გამოცდილებაზე მაქვს საუბარი, შეიძლება გადამწყვეტი არ იყოს. რატომ? იმიტომ რომ ის ადამიანი, ვინც გადაწყვიტავს ნოტარიუსად გახდომას და ამ საქმიანობის დაწყებას, რა თქმა უნდა, აქ უკვე მნიშვნელობა არ აქვს, რომ დიფერენცირება გავაკეთოთ გამოცდილს და არაგამოცდილს შორის. ის პასუხისმგებლობა ზოგადად, რაც გააჩნია ნოტარიუს თითოეული მოქალაქის მიმართ, მნიშვნელობა არ აქვს. კიდევ ერთხელ მეორებ, ეს არის გამოცდილი თუ ახალბედა, თანაბრად არის გავრცელებული, შეიძლება ითქვას, ყველა ასე ვთქვათ ნოტარიუსზე. თითოეული მოქალაქის იქნება თუ იგივე კომპანიის მიმართაც. რაც შეეხება თვითონ რამდენად გაამართლებს ეს და რამდენად თქვათ მზად არიან ეს პიროვნებები თქვათ იგივე ამ საქმიანობისთვის და იძულების მომენტი, რაც თქვენ ახსენეთ ამ შემთხვევაში, ან ახალი თაობისთვის უფრო მეტი ინტერესი არ გაჩნდა? დაუშვათ, ახალი თაობისთვის, რომლებიც რამდენიმე თვის წინ დაასრულეს სწავლა, გაიარეს ეს სავალდებულო პრაქტიკა, თუმცა სამსახური ქვეყანაში არის პრობლემა. არ ვიცი ნოტარიუსებთან როგორ არის ეს ამ როგორ მდგომარეობა, თუმცა ის რომ გახსნა შენი ოფისი, კავდეს და იქირაო რამდენიმე ადამიანი, რომელსაც დაასაქმებ, ნოტარიუსს ჭირდება ასისტენტი, ეს არის პრობლემა. ახალგაზრდა თაობას გაუჩნდება თუ არა უფრო მეტი ინტერესი, რომ წავიდეს იმუშაოს ნოტარიუსად, განვითარდეს ამ მიმართულებით და დაუშვათ არ გახდეს ადვოკატი, არ გახდეს ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი. პროფესიის არჩევის თავისუფლება მათინება არის, რა თქმა უნდა. შესაბამისად შეიძლება აქ დავამატოთ ერთი რაღაც, აქ გარდა იმისა, რომ პირადი გადაწყვეტილება თითოეული მათგანის, რომ ამ პროფესიას ეზიაროს და ამ პროფესიის უშუალოდ განმახორციელებელი გახდეს ამ საქმიანობის, აგრეთვე დავამატებდი, რომ შეიძლება თქვათ იგივე სახელმწიფოებრივი ინტერესიც დამოუწიოთ, ვინაიდან ზემოთ ჩამოთვლილი რეგიონები, აი ეს 6 მუნიციპალიტეტი, აგრეთვე სხვა კიდევ მუნიციპალიტეტები, სადაც დღემდე არის დარჩენილი მოსახლეობა სანოტარო მომსახურების გარეშე, ეს პრობლემაც აღმოფხვრილ იქნეს. ანუ არ იყოს დაუშვათ იგივე ის მომენტი, რომ მოქალაქეს რომელიმე რაიონიდან უწევდეს კილომეტრების გავლა და სხვაგან ამ სერვისით სარგებლობა. შესაბამისად დარწმუნებული ვარ, ალბათ
titoul imatgani, vin sahaldanișul notariusi, iar am cutritat picropski de vatrom, garda imisarom, dau și taic, smatez practicul sakmionoba, taic maron, cueranas, tamusahleobas, cueranis musahleobas, ored am spero am mimartule bitrom, isini am concretul servicii scareșe, dar ce ni le biaricune. Camut stileba, samțeliani periodic, ide vertul vaxane, pam și am tuași, aris, ida pe canon, mititit tebuli, și asta am zis, este asta va mate de araris, se tuca tuc hohili, Europis regi, cu care ne bi magalitat, Germania, Italia, Spaneti, iți nu am scăpat, site pistanat, este sanotaro, canon de bloba, și asta am zis, șemdgom, șuca matine bari, samitli, șemdeg, mat absolutul, tavi suplebaut. Ano Evropis ქვეყნებში შეიძლება ვთქვათ განვითარებულ სახელმწიფოებში რომ პრობლემაა ყოველას უნდა დედაქალაქში, დიდ ქალაქში იმუშაოს და არ უნდა დაუშვათ პატარა ქალაქში, სოფელში. Ეს არის აბსოლუტურად სუბიექტური და ინდივიდუალური მიდგომა. Შეიძლება ევროპის ქვეყნებში იმიტომ არის ჩანაწერი შესაძლოა ვივარაუდოთ რომ იქაც არის პრობლემა. Იქ არის პრობლემა უბრალოდ იგივე რაც ჩვენთან არის. Ანუ ხელმისაწვდომობის არ ქონა სანოტარო სერვისებისადმი. Შესაბამისად ასე ვთქვათ, ზოგიერთ ქვეყანაში მეტიც არის დადგენილი, ანუ სამ წელიწადზე მეტი ხნის პერიოდით არის სავალდებულოდ კანონით დაწესებული, ასე რომ ბატონ დავით, მინდა გითხრათ ტექნიკურად რამდენად გამართული იქნება დავშოთ ნოტარიუსი. Ძალიან ბევრი ცვლილებები განხორციელდა ელექტრონულ სისტემაზე გადავიდა მთლიანად ნოტარიუსის საქმიანობა, თუნდაც მე რამდენადაც მქონია შეხება ნოტარიუსის საქმიანობასთან დაკავშირებით პირადი პრობლემის მოსაგვარებლად. Უნახავთ მაგალითად არაინტერესებთ ის რას მივიტან მე თუნდაც მინდობილობასთან დაკავშირებით იმას აუცილებლად ამოწმებენ ელექტრონულ ბაზაში და რამდენიმე დაცვის მექანიზმია ამასთან დაკავშირებით. Რამდენად იქნება ეს ყველაფერი ტექნიკურად გამართული იმ სოფლებში, რაც თქვენ დაასახელეთ? Არის სოფლები, სადაც ინტერნეტის პრობლემაა მარტივად, რო ვთქვათ. Მატერიალური და ტექნიკური უზრუნველყოფა ახალდანიშნული ნოტარიუსებისა, ეს შეიძლება ითქვას ერთგვარი ვალდებულებას არ დავარქვი, მაგრამ კანონში არსებული ჩანაწერის მიხედვით ერთ-ერთი საშუალება იქნება, რაც უზრუნველყოფს გამართულად ახალდანიშნული ნოტარიუსების საქმიანობას. შესაბამისად ის ელექტრონული სერვისი ნებისმიერი ყველა მათგანი ძირითადად დაკავშირებულია როგორც ახსენეთ ინტერნეტთან. ტექნიკურად როგორ უზრუნველყოფს ამას, რა თქმა უნდა, ნოტარიუსთა პალატის და თვითონ სახელმწიფოს პრეროგატივა არის. თუმცა მზაობა ამისი და ნება რომ ეს განხორციელდეს, რა თქმა უნდა, არსებობს და ეს ტექნიკური აღჭურვილობა იქნება, თქვათ, იგივე კომპიუტერის, პრინტერის და სხვა ტექნიკური საშუალებების გამოყენება, პლუს მატერიალურიც ასევე გათვალისწინებული იქნება ყოფითი ვთქვათ, გადასახადები იქნება ეს გადასახადებთან უფრო დავაზუსტებ, ვთქვათ, საცხოვრებელის ადგილის ქირის ხარჯები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უკვე სახელმწიფო მხრიდან იქნება უზრუნველყოფილი. Გარკვეულწილად ხელშეწყობა იქნება ამ ადამიანებს, უფრო მეტი, მაგალითად, ვიდრე იმ ადამიანს, რომელიც იწყებს თვითონ დამოუკიდებლად სანოტარო საქმიანობას. უკვე შეიძლება ითქვას ყველა კატეგორიას, ვინც დაუშვათ მომავალში ახალდანიშნული იქნება, ვინაიდან ეს ჩანაწერი კიდევ ერთხელ მეორე ვრცელდება ყველა მომავალში ახალდანიშნულ ნოტარიუსს. რეკლამა და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღევანდელი სტუმარია ნოტარიუსი დავით იმნაძე, საუბრობთ სანოტარო მომსახურების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა, 6 მუნიციპალიტეტში უკვე ხელმისაწვდომი გახდა მომსახურება და ის თვითონ უკვე რეალურად ნოტარიუს შეგიძლიათ მიაკითხოთ ამა თუ იმ სოფელში ჩამოთვლილ 6 მუნიციპალიტეტში და მიიღოთ მომსახურება. Რაც შეეხება კიდევ საუბარია 9 მუნიციპალიტეტზე, სადაც ნოტარიუსის სერვისი დღემდე ხელმისაწვდომი არ არის და სწორედ ამ თემით განვაგრძობთ საუბარს რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ და არ გადართოთ. ჩვენ მზადვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ჩვენ დღევანდელი სტუმარია ნოტარიუსი დავით იმნაძე. მსმენელს შეუძლია დაიკავოს ტელეფონის ნომერზე 2512198 2512199, ან მოგწერეთ შეკითხვა, დაუსვით შეკითხვა ნოტარიუს და ბატონ დავითი შეეძლება რომ ამოწურავად გაგცეთ პასუხი. ბატონ დავით, რეკლამამდე მე დავასახელე 9 მუნიციპალიტეტი, სადაც ასევე არის ეს მუნიციპალიტეტები დარჩენილი ნოტარიუსის მომსახურების გარეშე. Რა მდგომარეობაა იქ დღეისთვის? Რამდენად დიდი ამოთხონა და მიმდინარეობს თუ არა მუშაობა იმ მიმართულებით, რომ აღეჭრულოს ტექნიკური ბაზით და დაინიშნოს ნოტარიუსი? მოგახსენებთ, პირველ რიგში დავასახელებ ამ 9 მუნიციპალიტეტს, სადაც დღემდე ესე რომ ვთქვათ, პრობლემა არის სანოტარო მომსახურება. ეს არის ცაგერი, მესტია, ვანი, ონი, ასპინძა, თიანეთი, ადიგენი, ნინოწმინდა და დედოფლისწყარო.
ჩამოთვლილ და გამოუყოფს სამ მათგანს ცაგერს, სადაც 2008 წლამდე ეს სერვისი იყო ხელმისაწვდომი, თუმცა დღემდე დღეის მდგომარეობით აქაც აღარ არის უკვე ხელმისაწვდომი. Mestias 2006 წლიდან აღარ ხავს ნოტარიუსი და ONS, სადაც 2011 წლიდან აღარ არის სანოტარო მომსახურება ხელმისაწვდომი. Როგორც მოგახსენებათ, დაწყებული რეფორმა ამ კანონიდან გამომდინარე, რისი შედეგიც იყო 6 ახალი ნოტარიუსი საქართველოს მუნიციპალიტეტში დანიშნა, არაერთჯერადი ხასიათის არის და ის დღემდე გრძელდება. Ის 6 ნოტარიუსი, რომელიც დაინიშნა, მათ გაიარეს გარკვეული ეტაპები იგივე ამ სტატუსის მინიჭებამდე, ანუ ნოტარიუსად დანიშნამდე, იქ იყო გასაუბრება, როგორც აღნიშნე, გამოცდები და სხვა და შესაბამისად ამ ეტაპისთვის, როგორც ჩემთვის ცნობილია, მსურველი კანდიდატი გაცილებით მეტი იყო კიდევ ნოტარიუსად დანიშნვის, თუმცა შერჩეული იქნა სწორედ ზემო აღნიშნული 6 კანდიდატურა. ხრა მუნიციპალიტეტი, რომელიც მე ზემოთ დავასახელე, რა თქმა უნდა, არ დარჩება ისინი სანოტარო მომსახურების გარეშე, რეფორმა გრძელდება კვლავ, იქნება კიდევ გამოცხადებული ახალი კონკურსი, სადაც რა თქმა უნდა ის ახალი კანდიდატები, ვინც სურვილს გამოთქვავს ნოტარიუსად გახდომისა, მიიღებენ მონაწილეობას მასში და უკვე მოთხოვნები რომ უთხრათ ჩვენს მენეს, იურიდიული განათლება უნდა კონდეს, აი რა მინიმალურ სტანდარტს უნდა აღმაყოფილებდეს, რომ უმაღლესი იურიდიული განათლება, ეს არის აუცილებელი მოთხოვნა. ამასთან საკვალიფიკაციო გამოცდა ნოტარიუსის უნდა ჰქონდეს ჩაბარებული, პლუს ის სტაჟირების პერიოდი, რაც კანონით არის ასევე განსაზრული გავლილი და უკვე კონკურსის შერჩევის შედეგ, კონკურსის წესით, შემდგომში უკვე იუსტიციის მინისტრის გადაწყვეტილებით ხდება პირის ნოტარიუსად დანიშნა. აქვე არის კიდევ ერთი განსხვავებული წესი, შეიძლება ითქვას ამასთან დაკავშირებით, თუ პირს გააჩნია სადოქტორო ხარისხი სამოქალაქო სამართლის კუთხით და საჯარო სამსახურში მუშაობის გამოცდილება არანაკლებ 5 წლის სტაჟით, უკვე აქაც მინისტრის გადაწყვეტილებით შესაძლებელია პირი განთავისუფლდეს ზემო აღნიშნული მოთხოვნებისაგან და ისე იყოს დანიშნული სწორედ ნოტარიუსად. შეიძლება ცოტა ცუდი ფორმით სვა, მაგრამ რაოდენობა ნოტარიუსების ქვეყანაში საკმარისია, რაც დღეს გვყავთ? ყოველწლიურად იუსტიციის მინისტრი განსაზღვრავს რაოდენობას ნოტარიუსისას. წელს 285 ნოტარიუსით განისაზღვრა, ეს არის შეიძლება ითქვას რაოდენობა ნოტარიუსების, თუმცა რა თქმა უნდა ფაქტობრივად მუშაობას ახორციელებს, თუ როგორც ჩემთვის ცნობილი არის, 260 ნოტარიუსამდე არის დღესდღეობით დასაქმებული, ანუ შეიძლება ითქვას 25 ადგილი, ესე რომ ვთქვათ, თავისუფალი არის და წლის განმავლობაში თუ კი სწორედ აი თუნდაც იგივე 9 მუნიციპალიტეტთან დაკავშირებით გამოცხადებული იქნება კონკურსი, რა თქმა უნდა ეს ვაკანტური ადგილები შევსებული იქნება ახალი კანდიდატებით. ბატონ დავით, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ბოლო წლებთან შედარებით ნოტარიუსის ფუნქცია კიდე უფრო მეტად გაიზარდა, საზოგადოების მხრიდან დატვირთვა უფრო მეტი აქვს ნოტარიუსს და დავშოთ აღარ ადგენენ დოკუმენტებს, თვითნებურად ჭირდებათ იურისტთან კონსულტაცია, ნოტარიუსის ხელმოწერა და უფრო მეტი სანდოობა აქვს? მსგავსი ტიპის სტატისტიკური მონაცემები შეგვიძლია უშუალოდ თქვა თავიღოთ ნოტარიუსთა და პალატიდან, როგორც ჩემთვის ცნობილი არის და აქვე ჩემს მაგალითზეც ვიტყვი, რომ რეალურად რა თქმა უნდა ნოტარიუსის სანოტარო სერვისის მოთხოვნა გაზრდილი არის ნამდვილად. ეს შეიძლება ითქვას, მეტყველებდეს, რომ ალბათ უფრო მეტი ნდობით სარგებლობს მოსახლეობა და უფრო მეტი, ესე ვთქვათ, ნდობით უყურებს ამ კუთხით სანოტარო მოქმედებას და თუნდაც იგივე იურიდიული დოკუმენტაციის შედგენას და სტატისტიკა უშუალოდ უფრო და უფრო მატულობს. შესაბამისად გარკვეული ცვლილებებიც იქნა მიღებული უკვე იგივე კანონმდებლობაში, რაც გარკვეული მოქმედებების სავალდებულო გახდა უკვე სანოტარო წესით დასამოწმებლად. ამანაც განაპირობა სწორედ ის, რომ სანოტარო მომსახურება უფრო მოთხოვნადი გახდა და სანოტარო მოქმედებებიც რაოდენობრივად გაიზარდა სტატისტიკურად. ძალიან დიდი მადლობა. და მსმენელი, ამ ჩვენი მსმენელი გვწერს Facebook-ის გვერდზე, ერთ კონკრეტულ შეკითხვას დღევანდელ თემასთან არ არის ეს კავშირში, თუმცა როგორც ნოტარიუს აუცილებლად უნდა გკითხოთ. მას გარდაეცვალა დედა, ასეთ შინაარსის SMS გზავნილია, გარდაეცვალა დედა, რომელმაც 75 წლის ასაკში, თუ არ ვცდებიო, ესე წერს, არ იცი ზუსტად რა ასაკის იყო, ყოველ შემთხვევაში კანონით არის ეს დადგენილი, რა ასაკამდე შეუძლია ანდერძი დაწეროს პირმა. დაწერა ანდერძი მეორე შვილზე და ამის შემდეგ უკვე გარდაიცვალა ეს ქალბატონი. აქვს თუ არა უფლება მეორე შვილს, რომელსაც არაფერი არ ეკუთვნის დედის ანდერძის მიხედვით, მოითხოვოს რამე?
თავდაპირველად დავაზუსტებ ერთ დეტალს. ანუ დავადი. ბატონო, თავდაპირველად დავაზუსტებ ერთ დეტალს, რომ ანდერძის შედგენის მაქსიმალური ვადა ესეთი მსგავსი დანაწესი არ არსებობს. პირს შეუძლია სრულ ქმედუნარიან პირზე არის ლაპარაკი, სრულწლოვან ქმედუნარიან პირზე, რომ ნებისმიერ დროს შეადგინოს ანდერძი. რაც შეეხება უშუალოდ დასმულ შეკითხვებთან გამომდინარე მაგალითს, მიუხედავად იმისა, რომ ანდერჩი მშობელმა მოიხსენია ერთი შვილი, ხოლო მეორე საერთოდ მოხსენებული არ არის, მემკვიდრეობით სამართალი ითვალისწინებს სავალდებულო წილის ინსტიტუტს, რაც ნიშნავს რას? მიუხედავად იმისა, რომ თქვათ პირველი რიგის მემკვიდრე ამ კონკრეტულ შემთხვევაში შვილი არ იყო მოხსენებული ანდერჩი, ის მაინც მიიღებს სავალდებულო წილს იმ წილიდან, რაც მას ერგებოდა ანდერძის არარსებობის შემთხვევაში. მარტივად რომ ვთქვათ ეს და ესე ვთქვათ მათემატიკურ ფორმულაში წარმოვიდგინოთ, ეს გამოითვლება ფაქტობრივად ის 25-ი, ესე ვთქვათ, წილი, რაც მას შეხვდებოდა ანდერძი რო არ ყოფილიყო საერთოდ. ანუ პირველი რიგის სხვა მემკვიდრე შვილი ამ კონკრეტულ სიტუაციაში, დავარქვათ მას მოდი პირობითად ანდერძის გარეთ დარჩენილი პირი, მაინც ითვლება მემკვიდრედ, ოღონდ კანონის მიერ მემკვიდრედ, და ის, როგორც აღნიშნე, თავის წილს სწორედ იმ პრინციპით, რაც ვახსენე, მიიღებს. გადაფორმების შემთხვევაში, თუ დავშვათ ადამიანმა მოასწრო სიცოცხლეშივე გადაუფორმა მეორე შვილს და ერთი შვილი დატოვა ქონების გარეშე, ამ შემთხვევაში აქვს თუ არა ქონების გარეშე დარჩენილ პირს რაიმე იურიდიული სამართლებრივი გზა, რომ მოითხოვს წილი? ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული საკითხი. შეიძლება ასეთი კუთხით შევხედოთ. პირი, რომელიც ფლობს საკუთრებას და ის მის საკუთრებას წარმოადგენს, თავის სიცოცხლეში თვითონ არის მისი განკარგავი. რაც ნიშნავს რას? უნდა შვილს აჩუქებს, უნდა მეზობელს აჩუქებს, უნდა ნებისმიერ უცხო პირს აჩუქებს ამ კონკრეტულ სიტუაციაში. თუ ასეთი ფაქტი მოხდება, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რაც ზემოთ ვახსენე, რომ მან განკარგა თავისი ქონება სიცოცხლეშივე, ეს მისი ნება იყო, და შესაბამისად უკვე ამაზე მოდავე, რატომ გააკეთა ეს და რატომ თქვათ იგივე მეორე შვილს არ დაუტოვა სხვა არაფერი ქონება, რა თქმა უნდა არ იქნება. ეს ხდება კიდევ ერთხელ ხას უსვავს სიცოცხლეში. ანუ საკუთრების უფლების განკარგავი ნებისმიერი პირი არის თავის სიცოცხლეში, როგორც მას სურს. აქ უკვე შესაძლოა იდაონ იყო თუ არა საქონებაზე, არ იყო თუ არა, და ეს უკვე სასამართლო დავა შესაძლებელია გაკეთება. სწორედ გამომდინარეობს იქიდან, რამდენად მისი ქმედუნარიანობა ხელს უწყობდა ამას, რომ მას ასეთი ნება გამოეხატა საკუთრებათა მის საკუთრებაში არსებულ ქონებასთან მიმართებაში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ დღევანდელი სტუმარი. მე წარმატებებს გისურვებთ და იმეც ვიტოვებ, რომ ის პროექტი, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ დაიწყო, წარმატებით განხორციელდება. 9 მუნიციპალიტეტსაც უახლოეს პერიოდში ეყოლება ნოტარიუსი და ადამიანები ამ მუნიციპალიტეტის მცხოვრებნი მიიღებენ იმ სერვისებს იუსტიციის სამინისტროსგან ნოტარიუსთან დაკავშირებით, რა სერვისებსაც იღებენ დიდ ქალაქებში მცხოვრები ადამიანები. მე კი მსვენელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელი სტუმარი იყო დავით იმნაძე, საუბრობ სწორედ სანოტარო მომსახურების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. იმეც ვიტოვებ, რომ კიდევ ერთხელ იქნები ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ უკვე სხვა თემებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენ სტუმრებისთვის. სტუმრობისთვის დაუბრუნდებით მომავალ ოთხშაბათს. თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ ვსაუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.